დღეს ვიწყებ პატარა რიტუალით. მადლიერების დღიურში ვწერ ყველაფერს, რისთვისაც ვარ მადლობელი და იქვე ვასრულებ პატარა ტექნიკას ამ ყველაფრის კიდევ უფრო გასაძლიერებლად და შემდეგ, როდესაც თემა ფაქტიურად გააქტიურებულია, ვიწყებ ნეიროგრაფიულ ალგორითმს. ამ ალგორითმში ვაკეთებ, ვსვავ მოთხოვნას, რომ გაორმაგდეს კონკრეტული რაღაცებისთვის მჭირდება თანხა და ვაკეთებ მასზე ნეიროალგორითმს. ვავლებ დროის ხაზს, რომელზეც წრეებით გავაკეთებ აღნიშვნას, სამკუთხედს ვხატავ, რომელიც გამოხატავს მოქმედებას და რამოდენიმე ფიგურას ვამატებ. წრეები იქნება აღნიშვნა დროის, რითი დავიწყე და სად მივდივარ, რა პერიოდში მინდა რომ ეს ყველაფერი მივიღო. რა თქმა უნდა ვამატებ სიმსუბუქის წრეს, სიხარულის წრეს, ასევე ვამატებ ოთხკუთხედს, როგორც სტაბილურობას და მომეჩვენე სადღაც რაღაც მომენტში, რომ ჩემი სიხარულის წრე იყო ძალიან პატარა და გავზარდა ის სპირალით. შემდეგ შემოგვაქვს ფერი, არქეტიპირების სახით, ფერებს ფანქრით ვაკეთებ ამჯერად და ამიტომ კარგად გადამაქვს ერთმანეთზე. არქეტიპირების შემდეგ უკვე შემომაქვს ველის ხაზი, სამყაროს ძლიერი ენერგიის ხაზი და ვსვავ მას დროის ხაზზე, რომ გააძლიეროს ეს დროში მოქმედება და აქ ფიქსაციის ფიგურად ავღნიშნავ ოთხკუთხედს, რომელიც გამოხატავს სტაბილურობას.